იმოქმედეთ უარეო თო სამწავე განცხადებებ მახსრულების ბიუროზე საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობის გამოსვლიდან მალევე ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიებიდან ჯარიმის ამოღება შეჩერდა. თავად აღმასრულებელი გადაწყვეტილებას უწყება ჩორისი კომისიის რეკომენდაციითა და სახელმწიფო აუდიტთან ჩატარებული კონსულტაციებით ხსნის. საუბარია იმ ჯარიმის ანუ 2,849,717 ლარის ამოღებაზე, რომელიც სასამართლომ კოალიციის წევრ სუბიექტებს 27 ივნის დააკისრა. აღმასრულებლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ მახსრულების ბიურომ კოალიციის ანგარიშების დაყადაღების გარეშე აღსრულება მხოლოდ 122,000 ლარზე განახორციელა, რაც დაკისრებული ჯარიმის მცირე ნაწილია. უწყება ჩორისი კომისიის რეკომენდაციითა და კრედიტორ ანუ სახელმწიფო აუდიტის კონსულტაციის საფუძველზე აღსრულების ბიურომ მიიღო გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების გადადების შესახებ, ნათქვამია განცხადებაში.